როგორც ხედავთ, აქ გვაქვს ბადე რაღაც, რომლის ნაწილებიც შეღებილია. და მოდი დავთვალოთ, რამდენი უჯრა არის სულ ამ ბადეში. ჯერ დავთვალოთ ვერტიკალურად. 1, 2, 3, 4 და 5 და ჰორიზონტალურად 1, 2 და 3. ესე იგი 15-ია. მოდი მეც გადავთვალოთ კარგად. 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8, 9, 10, 11, 12, 13, 14 და 15. ესე იგი სულ ამ ბადეს აქვს 15 უჯრა. 15 უჯრა. ნიშნავს, რომ დავწეროთ 15. ახლა, რამდენი არის ამათგან შეღებილი? მოდი დავთვალოთ ესეც. 1, 2, 3, 4, 5 და 6. ესე იგი ამათგან 6 არის შეღებილი. ანუ ამ ბადის 6 მე 15-ია შეღებილი, მაგრამ მე მგონი ამის გამარტივება უფრო შეიძლება. ანუ უფრო მარტივი ფორმაც უნდა არსებობდეს ამ წილადის. მოდი გადმოვაკოპირებ ამ ბადეს, ოღონდ შევღებავთ. დავაკოპირებ ცარიელ ბადეს. და მოდი სხვანაირად შევღებოთ და ნახოთ იქნებ რაღაცნაირად გამარტივდეს ეს ყველაფერი. ანუ ისევ შევღებოთ 6 უჯრა აქედან ამ ბადის 6 უჯრა. ეს არის 1. ეს არის პირველი უჯრა. შემდეგ მეორე. ჯერ კარგად გავასწორებ ამას. მეორე. მესამე. მე მეოთხე. ხებოთ 6. შემდეგ მეხუთე და ერთიც დაგვრჩა. და ესეც მე-6-ე უჯრა. ესე იგი, ისევ 15-დან 6 შევღებეთ. ანუ მოდი ისევ დავწეროთ 6 მე-15-ი. ანუ შეღებილი არის ახლა 6 მე-15-ი ამ ბადის. 6 მე-15-ი. ახლა იქნებ როგორმე არის რაღაცა გზა, რომ ეს წარმოვაჩინოთ სხვა წილადის სახით, ანუ სხვა წილადის მეშვეობით. თუ დაუკვირდებით, ნუ 6-იც იყოფა 3-ზე და 15-იც იყოფა 3-ზე. სხვათა შორის შეგვიძლია ისინი გავყოთ მართლაც 3-ზე და მაშინ გამარტივდება ეს წილადი. გავყოთ 6-იც და 15-იც 3-ზე. გავყოთ 6-იც 3-ზე და 15-იც 3-ზე. ამით წილადს მნიშვნელობას არ შეუცვლით, მაგრამ გავამარტივებთ და მივიღებთ რას? 6 გაყოფილი 3-ზე არის 2 და 15 გაყოფილი 3-ზე არის 5. ესე იგი 2 მე-5-ი მივიღეთ. ახლა ვიზუალურად რატომ არის ეს ლოგიკური? შეგვიძლია აი ეს პატარა ბადეები, უფრო სწორედ ეს პატარა უჯრები, დავაჯგუფოთ რაღაცნაირად. კერძოდ, დავაჯგუფოთ მაგალითად სამეულებად. ანუ ავიღოთ პირველი ჰორიზონტალი და პირველი ჰორიზონტალი იყოს პირველი ჯგუფი, რომელშიც შევა 3 ცალი შეღებილი უჯრა. ესე იგი ეს არის პირველი ჯგუფი ჩვენი. ეს არის ჩვენი პირველი ჯგუფი. შემდეგ ეს არის მეორე ჯგუფი. ანუ ვაჯგუფებთ უბრალოდ ამათ რაღაც ახალ ჯგუფებად, მეტი არაფერი. და როგორც ხედავთ, ახლა ორი ჯგუფი არის შეღებილი. ორი ჯგუფი არის შეღებილი. ესე იგი ეს არის, მოდი ცოტა შევავსებ კარგად. ანუ უკეთ რომ გამოჩნდეს რომ ერთიან სიდი დაგვიქვამთ ახლა ამ ორ ჰორიზონტალურ ჯგუფებს. ახლა თუ დაუკვირდებით, ორი არის შეღებილი და დანარჩენებიც თუ ასე გავაერთიანეთ, ცარიელი უჯრები, მაშინ სულ რამდენი უჯრა გამოგვიო? მოდი ცარიელი უჯრებიც ვნახოთ. სულ წესით უნდა გამოგვივიდეს 5. ესე იგი ამათ წავშლი, ანუ სამეულები გავაერთიანეთ და ახლა ერთი მთელი ჰორიზონტალი გვაქვს ყოველ ხაზზე და გამოგვივიდა რომ მივიღეთ 5 ჯგუფი და ამ 5 ჯგუფიდან 2 არის შეღებილი. ესე იგი მართლაც ლოგიკურია რომ თუ 6-საც და 15-საც გავყოფთ 3-ზე, მივიღებთ 2 მე-5-ს, იმიტომ რომ იგივე არის დაჯგუფება აი ამ რაღაცა უჯრების. და საბოლოოდ გამოგვივა რომ 2 მე-5-ი შეგვიღებია მთელი ამ ბადის.